დისკოთეკები და ღამის გართობა პრეზიდენტის განცხადების შემდეგ სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრმა ზესტაფონსა და გორში ახალგაზრდებს უფასო დისკოთეკები მოუწყო. მართალია, ამ დისკოთეკაზე ახალგაზრდების ნაკლებობა იყო, თუმცა ელექტრონულ მუსიკაზე უფროსებიც კარგად გაერთნენ. გორსა და ზესტაფონამდე დისკოთეკებზე პრეზიდენტმა ღიად ისაუბრა. მიხელ სააკაშვილმა სამერჯობში დასაქმებული სტუდენტები 100 წლის შემდეგ დისკოთეკაზე ანატლიის პლაჟზე დაპატიჟა. 150 წლის შემდეგ არ დაგპირდებით, მაგრამ 100 წლის შემდეგ დისკოთეკაზე აქ ანაკლიას შევხვდებით, აუცილებლად. თუ პრეზიდენტი დისკოთეკაზე სამერჯობში დასაქმებულ სტუდენტებს 100 წლის შემდეგ ანაკლიის პლაჟზე ეპატიჟება, ლადო ვარძელაშვილმა გორელები დისკოთეკაზე უკვე დაპატიჟა. ასე ერთობოდნენ სამართალდამცავების მეთვალყურეობის ქვეშ გორელები. Sportisa da akhalgazrdobis sakmeta ministrma diskotekaze gartobas estafonelebsats shestavaza. Nationaluri mozdraobis pressamsakhurisa da adgilobrevi gamgeobis informatsiit goshi gamartuli diskoteka mati dafinansebuli araris. Art sportisa da akhalgazrdobis sakmeta saministroshi ambeben vin daafinansa da rat ankha gamoiqo diskotekistvis. Saministroshi mkholod imas ganmartaven rom sgavsi ghonizebebi elektronuli musikis gamitarebas ukavshirdeba. ჩვენ არ ვიყავით მაგის ორგანიზატორები, მაგის ორგანიზატორის გარკვეულ იმ საღამოსვე ძალიან მარტივი იყო, იმ ბრიკი იყო აბრები გამოკრული, თუ ვინ დააფინანსა და ვისი ორგანიზებით და მხარდაჭერით იყო მოწყობილი. Алло, ვარდოვაძე, მან დრასუესია, ეგ არის ელექტრონული მუსიკის პოპულარიზაციისთვის გაკეთებული პროექტი. ელექტრონული მუსიკის მხარდამჭერი ღონისძიებების გამართვა სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სხვა ქალაქებშიც გეკმავს.